Ტელეარხი 25 ჟურნალისტების გამკვირვებია. 23 მარტს გმირთა საფლავებზე ვიყავით გასულები და შორი ახლო უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარესთან მოვიდნენ ინტერვიუს ჩამოსართმევად. კითხვა როგორ ჩამოაყალიბეს თუ იცით. ინტერნეტ სივრცეში ვრცელდება მამული ჟღენტის პროკურატურაში დაბარების თემაო და თქვენ რა კომენტარს გააკეთებთო? იმენა გადავბჟირდი. Tu squa raimes kitkva surt, jer amkhila donis gonis dzieba roma da mtelieri Batumis gadarchenistvis dagupulebs ixsenebs, jer imaze unda kitkhon. Da pakhodu mere. Nu mokled ra, mageni ukve gadatreningebasats agar ekvemdebarebian. Skavsi shinarsi statusi organizatsia emsakhure sakartvelos Facebook-is ofitsialur gverdze dges gamokveqnda. Organizatsiis damfudznebeli Murman Dumbadze atskhadebs rom saitze gamokveqnebuli statusi saqveduri shemtsveli iqo. Vinaris aghnishnuli gverdis administratori sakartvelos parlamentis vitsespikeri ara konkretebs. Ai ak rats tseldeba, chatserot rom mevad Murman Dumbadze. Aravitari sapasxvisgeblo ak arari pirikit. Es ari cheva jurnalistebs, rom upro meti kompetenturat moiktsen, rotsa ai aset tavshekhris adgileb შეკითხვებს იძლევიან. ემსახურე საქართველოს ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნებული სტატუსის შესახებ ორგანიზაციის თავმჯდომარე მავთანდილ ბერიძემ ჩვენგან შეიტყო. რეგიონის პირველი კანონმდებელი აცხადებს, რომ აღნიშნულ გვერდზე წარსულში გაკეთებულ კომენტარებს ეთანხმებოდა. ეს სერიოზულად ფიქრობთ, რომ აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე შესაძლებელი რომელიმე ბერიძის ადმინისტრატორი იყოს? ამავე გვერდიდან გავრცელებულ კომენტარებს თქვენ როგორ შეაფასებთ? რას ფიქრობთ ჟურნალისტის მესამე? რამდენჯერმე გავეცანი ადრე დღეს არ გავცნობილ ვარ, არ ვიცი. ადრე გავეცანი და მიუღებელი ჩემთვის არაფერი არ იყო ადრე. ავთანდილ ბერიძე იმ რესპონდენტთა შორისაა, რომლებიც მედიის წარმომადგენლებთან ურთიერთობას გაურბიან. სწორედ ამიტომ სხვადასხვა საკითხზე მისი ჩაწერა ჟურნალისტებს იქუწევთ, სადაც მას შეხვდებიან. აცხადებს ტელეარხი 25 ჟურნალისტი ნინო ხარშილაძე. არსებობს რესპონდენტების კატეგორია, რომლებიც არასდროს არ არიან მზად, რომ უპასუხონ ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვებს. ერთ-ერთი მათგანი არის ავთანდილ ბერიძე. ერთი პერიოდი, ანუ ყველა მედია საშუალება გადმოსცემდა ავთანდილ ბერიძის შესახებ ინფორმაციას და რაღაც პერიოდის შემდეგ ეს ადამიანი საერთოდ გაქრა მედია სივრციდან, თუმცა გუშინ გავწმუნდი, რომ ავთანდილ ბერიძე დაბრუნდა რეაბილიტირებული, უფრო აგრესიული და უფრო მეტად ორიენტირებული ჟურნალისტების დამცირებაზე. ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში 25 არხის მიერ დასმული შეკითხვები საჯარო მოხელეებს დისკომფორტს უქმნიდა. ამბობს საინფორმაციო გამოშვება მაცნეს მთავარი რედაქტორი. ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში 25 არხის მიერ დასმული კითხვები არაკომფორტულ მდგომარეობას შეაყენებდათ რესპონდენტებს. უბრალოდ ჩემთვის გასაკვირია ის, რომ ეს ხდება ავთანდილ ბერიძის შემთხვევაში, ადამიანი, რომელსაც 25 არხთან დიდი ხნის თანამშრომლობა აკავშირებს, არასდროს არ გაურბოდა ამ არხის მიკროფონს და კითხვას. მსგავსი კომენტარის გაჩენა მოწმობს იმას, რომ ეს ადამიანები ასე არიან განწყობილი ჟურნალისტების მიმართ და არც მალავენ ამას. მე ვფიქრობ, ეს ახალისებს ჟურნალისტებისადმი ამგვარ დამოკიდებულებას. ავთანდილ ბერიძის გაღიზიანება გუშინ მაცნეს ჟურნალისტის მიერ დასმულმა კითხვამ გამოიწვია, რომელიც საკრებულოს წევრის კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლის მამული ჟღენტის დაკავების ფაქტს ეხებოდა.